საქართველოს პროკურატურა მხელვა ჩაურს მუნიციპალიტეტში ოჯახის წევრის განზრახკვილობის ფაქტზე ერთ პირს ბრალდება წარუდგინა. Გამოძიებით დადგინდა, რომ 11 დეკემბერს მხელვა ჩაურის მუნიციპალიტეტის სოფელ სალიბაურში ურთიერთშელაპარაკების ნიადაგზე წარმოშობილი კონფლიქტისას ბრალდებულმა მასზე რეგისტრირებული სანადირო თობიდან რძალს ესროლა, რომელიც მიყენებული დაზიანების შედეგად ადგილზევე გარდაიცვალა. სამართალდამცველებმა ბრალდებული იმავე დღეს დააკავეს. ბრალდება 16-დან 20-მდე ან უვადო თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. ასევე ბრალდებულის ფსიქიკური ჯანმრთელობის შეფასების მიზნით დაინიშნება შესაბამისი ექსპერტიზა. Შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ ჩატარებული გამოძიებით დადგინდა, რომ 11 დეკემბერს ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტის სოფელ სალიბაურში ურთიერთშელაპარაკების ნიადაგზე წარმოშობილი კონფლიქტის დროს ბრალდებულმა მასზე რეგისტრირებული სანადირო თოფიდან რძალს ესროლა, რომელიც მიყენებული დაზიანების შედეგად ადგილზე გარდაიცვალა. გამოძიების მასალებით ასევე დგინდება, რომ ბრალდებული სისტემატიურად იღებდა ალკოჰოლურ სასმელს, გააჩნდა ფსიქიკური პრობლემები, რასთან დაკავშირებითაც მიმდინარე წლის თებერვალში ფსიქიატრიულ საავადმყოფოში მკურნალობის კურს გადიოდა.